უკრაინა ომშია, მე იმედი მაქვს, რომ ეს ამომს უკრაინა გაიმარჯვებს, იმიტომ რომ მორალურად არის ამ შემთხვევაში მართალი, იცი? როგორც არ უნდა ეხლა რთული იყოს იარაღი, ვთქვათ, ისე ვერ გეხმარებოდნენ, როგორც საჭიროა, როცა სიმართლე შენ მხარეს არის და სიმართლე უკრაინის მხარეს არის, ძალიან რთულია იმ ომში დამარცხდე. შეიძლება დამარცხდე რაღაცა კონკრეტულ ქალაქში, კონკრეტულ ქუჩაზე, მაგრამ საბოლოო ჯამში შეუძლებელია იმ ხალხმა მიიღოს რუსის ჩექმა იქ, რომელსაც უკვე რუსეთი მასთვის საშვილიშვილოდ მტერია. ანუ შეიძლება დაიკავო ქალაქები, მაგრამ 40 მილიონ კაცს ვერ გააკონტროლებ, ხო? რუსეთი დამარცხებულია უკრაინაში. უბრალოდ ეს რუსეთი ისედაც დამარცხებულია, ყველა ვარიანტში. ყველა ვარიანტში დამარცხებულია რუსეთი და დროის განმავლობაში გაგი. სუდი არის ის, რომ ამას და ძალიან დიდი მსხვერპლის ფასად ხდება ეს და დასავლეთი რაც უფრო აქტიური იქნება, ეს მსხვერპლი იქნება ბევრად უფრო ნაკლები.